პროცესი მიმდინარეობს სოციალური მსახურების სააგენტოს დასაქმების დეპარტამენტის აქტიური მხარდაჭერით. ჩვენ შექმნილი მნიშვნელოვანია დასაქმების ფორუმების ესეთი მასშტაბით მოწყობა, იმიტომ რომ დღეს მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში კომპანიაში დასაქმდება 300-მდე თანამშრომელი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ სხვადასხვა პოზიციებზეა გამოცხადებული ვაკანსიები. ეს არის შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი, ეს არის აუდიტის სპეციალისტი, ესენი არიან ინჟინერები და ასე შემდეგ. სულ 11 სპეციალობის ვაკანსიები გახლავთ, რაც ასევე არჩევანის საშუალებას აძლევს სამუშაოს მაძიებელს. სამუშაოს მაძიებლების მოზიდვა ძირითადად ხდება სოციალური მსახურების სააგენტოს საინფორმაციო ქსელის WorkNet-ის მეშვეობით, სადაც დარეგისტრირებული არიან როგორც სამუშაოს მაძიებლები, ასევე დამსაქმებლებიც. ამ საინფორმაციო სისტემის მეშვეობით ხდება შესაბამისი ინფორმირება სამუშაოს მაძიებლების, შესაბამისი კონსულტაციები, შემდეგ უკვე ადგილზე ხდება კომპანიის მიერ მათი რეგისტრაცია, ასევე შესაბამისი გასაუბრება და ამ პროცედურების გავლის შემდეგ ყველას აქვს შანსი მიიღოს შესაფერისი სამსახური.